Jaris națiile romelți sunt haintos. Gara rasnișnos, ante barasnișnos, ho. Tkumicit rom, ozdat hrași, rodeseț man tamar, gamuzaha, tatkuarom, momitanos, bananio, akuko taitsko, istrat taitsko. Zirita de tras, ozdat hrași mohta, am karze, iro istrom, chuen, chueni kartulian bani daguhies. Kartuli anbani da cheva da shemde gamish ertat shekotsitseba da ase shemde aghdgena da es qolaperi moxta ise im dges amas zogi mkharshi daudga anu am protses rom es kartuli anbani aghdgariqo da ise shekruliqo zogi zogma daikita da tsavida zogma amshe da ignora da es xteba zustat ekhla anu me ik avente ise magra davente rom ese igi gavqiodi Dar as gavqiodi khana ghe kartuli anbani vins dakhia vins da aqutsmatsa da vins vins es abucha da igdo is dghes gailakha rogorts me gavige me ar vichi ar qopibari kvada rogorts gavige gailakha vins da aqutsmatsa is jer imas jer ar vichi ra moua magra vins abucha da igdo is adamiani იცოდეთ რა ქართულ ანბანზეცით პატივი და ის ვინც ასანთის ღერი მიიღო და ასანთის ღერი თუ ასანთის კოლოფი მიიღო მამაოსგან ზოგისთვის მამაო ზოგისთვის მეფია ზოგისთვის ნარიმანია ხო ვისთვის როგორ არის ხო მესიჯია ეს ხართ ყველა თქვენ ის ადამიანები ვინც უნდა აენთოთ ეხლა ნახეთ აქ არის კიდე ფრჩხილების გაზრდაზე საუბარი აქ არის კიდე გაზრდაზე ქალების ქალებმა თმები უნდა გამიზარდოთო და ფრჩხილებიო ახლა ნახე ანუ მე მივხვდი მამაოს საუბარს მე მივხვდი ნარიმანის საუბარს და კოდებს მივხვდი რა რას ნიშნავს მეგობრებო რა და ვიღაცა თუ დასცინებს ან გაიცინებს ან რაღაცა არ აუშავს იმიტომ რომ იმათ ჯერ არ ესმით მაგრამ ვისაც გესმით იმათმა უნდა გავაგებინოთ ახლა ერთმანეთს ესე იგი, მოდი დავიწყოთ. ფრჩხილების გაზრდაში არის ნაგულისხმები, ფარი, ჩინი, ხილი, ბანი. ანუ თქვენ უნდა შეძლოთ ფარული ხეების, ანუ ფარული ხეები არიან ის ადამიანები, ვინც ბოლო ჟამის დროს ქრისტეს რჩეულნი იქნებიან და დაიწყებენ საუბარს ახალენებზე. Და რომლებიც ალაპარაკდებიან ამენით. ამინს რო ვიძახით მეგობრებო, ამინს უნდა დავაყოლოთ ამენით. ამინ ამენით, იმიტომ რომ სწორი ფორმა არის ეს. Და როდესაც ეს ფარული ხეები ესე იგი ფრჩხილებიო, ხო? ფარული ხეები, რომელიც ჩანან უკვე გამიზარდეთო, ხო, იძახის მამაო? ფარული ხეები, რომლებმაც უნდა ბანი გაზარდონ, ესე იგი ყვირილი უნდა დაიწყოთ, ხდები რა შეასაქმე? ანუ ჩვენ უკვე ვიცხებთ ბანანის ენით ლაპარაკს, ანუ ბანანი ეს ალეგორიულად, ბანანი არის ის კოდი, რომლითაც ჩვენ მამაო გაგვიხსნა ეს ყველაფერი რა. ეს ყველა მე გამიხსნა, ეხლა თქვენ არ ვიცით გაგიხსნა თუ არა, მაგრამ მე გამიხსნა თავისი ენა. რა ენაზე საუბრობს? შეიძლება ვიღაცას პასტერიზებული რძე პირდაპირ გონია, მაგრამ პასტერიზებული რძის უკან რა დგას, ეს უკვე მე ვიცი. როდესაც ახლა მამაო თქვენ გირიგებთ ასანთის კოლოფებს რა შუაშია, ხო, ასანთის კოლოფები, ახლა ვის არა აქვს ასანთი, მაგრამ ეს პირდაპირი ნიშანია, რომ იქ ასანთის ღერები რო არიან შიგნი თქვენში, აი ამდენი სულია, ხვდებით? ამდენი სული, ამდენი ჯერ უნდა დაიწვათ. ამდენჯერ უნდა აენთოთ და დაიწვათ. ანთება კიდე იმას ნიშნავს, რომ
სვეტი ცხოველზეა ხო საუბარი, გაბრწყინებაზეა საუბარი. როდესაც სვეტი ცხოველზეა საუბარი, შენ ანთებული სანთელი უნდა იყო. ანთებული სანთელი რით? ბანით. ბანი, ანუ ბრჩხილები გამიზარდეთო, ხო? ბ არის ბანი და ბანი გაზარდეთო. Ახლა ცოტა ძნელი შეიძლება იყოს თქვენთვის ეს გასაგებად, მაგრამ ყოველ ასობგერას მნიშვნელობა აქვს იქ. მეფენარიმანი ყოველ ასობგერას ანიჭებს, ანუ ყოველი ასობგერით საუბრობს. Თქვენ სიტყვას რო წაიკითხავთ, ასობგერებს უნდა უყუროთ რას ნიშნავს ეს ასობგერები. Და წარმოიდგინე ვიღაცა მოვიდა და მისი ეხლა რითი საუბრობს, ხო? მისი ხმა ადგა და გადაუხია წინ, წინ, ხვდები? ამას არაპატიებს არავითარ შემთხვევაში. Ანუ ნახეთ რა მოხდა. ქალა არის, ანუ ქალებს როცა ამბობს მამაო, გულისხმობს ქალას, თავის ქალებს, ანუ ქანი ალის. Და ქანი თვითონ იკითხება როგორც ქანაანის ალი, ანუ ქანაანის ალები. Თვითონ ამ ქანაანის ალებში არის კაციც და ქალიც ნაგულისხმები. ის ადამიანები, რომლებმაც უკვე ბანანის ცნობიერება გაიაზრეს, იმათ ესაუბრება, იმათ გვესაუბრება, ხვდებით? Და როდესაც თქვენ გიწერთ ქალებმა, უნდა გამიზარდონ ეს და ეს და რაღაცა რაღაცა, ანუ თქვენ უნდა იგულისხმოთ თითოეულმა თქვენგანმა იმ სიტყვაში თავი, კაცმაც და ქალმაც, იმიტომ რომ ისინი არიან ის ადამიანები, რომლებსაც ბანანის ცნობიერება უკვე მიეცათ. ანუ ქანაანის ალები. ქანაანის ალები კიდე არიან ისინი, ვინც ანთებულები არიან. ანთებულები კიდე ვინ არიან? სახში თავისით რო გიждებიან და წერენ რაღაცეებს. ხმა ამოიღეთო, ბანი გამოუშვითო, გეუბნებათ რა. ზოგიერთს ეშინია, იმიტომ რომ ვიღაცა აშინებს, ნახეთ, არის ერთი ქალი ირმა, ნაცვლიშვილი, რომელიც დამიკავშირდა მე სუთავიდან და სადა ჩემი დაშინება და როგორ ეხლა ინ ტვილი სიტყვით რაღაცა ძალიან საყვარელი რაღაცა და ო შენ თუ თამარი გონია თავიან რაღაცა ესეთი რაღაცა ლაპარაკი იყო არ უნდა თქვა არაფერი თამას და ასდევენ მოსაკლავად და ეს ქალო მეთქი რა მოსაკლავად დასდევენ შენ გიჟი ხო არ ხარ ხო იმიტომ რომ ნახე ტკბილი სიტყვით უნდა და ჩემი დაშინება და ჩუმად პირის დამუწება ხდებით ეგრე არ გამოვა რა გეუბნებათ ეხა მეფე ნარიმანს აქვს დუმარების აღთქმა დადებული ხო მას არ შეუძლია ლაპარაკი და ვერ ისაუბრებს ამისათვის იმ ქანაანის ალებმა უნდა ისაუბრონ რომლებიც ანთებულები არიან უკვე ანთებულები არიან ერთ-ერთი გავიცანი ეს არის დავითი რომელიც საუბრობს ცირეკიძე არის მომეწონა ძალიან მისი საუბარი იმიტომ რომ ძალიან ღრმად ესმის უკვე მერე თამარ გაგაძია რომელიც ასევე ძალიან ღრმად აზროვნებს არ ჩამოვთვლი იმიტომ რომ არ გავამხელ ვინები არიან მაგრამ ყველამ თავისით უნდა დაიწყოს უკვე ხმამაღლა საუბარი ბანი გაზარდეთო ხვდებით ანუ ფრჩხილები გამიზარდეთ ნიშნავს ფარი, ჩინი, ენი, ბანი გამიზარდეთო. გამიზარდეთო, ესე იგი დაიწყეთ ყვირილიო. რატომ იცით? მე რომ იქ ვიყვირე იმ დღეს 29-ში, ხო? და ერთი დავაგინეთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ ცნობიერება დაგვეხიეს, ანუ ქართული ან ბანი დახიეს. ღამეც ხო ვიყავით იქ? აი მაგალითად ჩვენ ვიყავით არასწორი, ხო? იცოდეთ რა, ჩვენ კარგად მიგვიყო მამაო. იქ დავრჩით იმ ღამეს. ჩვენ რომ საგინებელი ვყოფილიყავით, აი დღეს როგორც ცემა ის ქალი, ისე გვცემდა და გამოყრიდა იქიდან თქვათ. მაგრამ გულისყურით მოგვისმინა რას ვიკითხავდით, იცოდეთ რა. იქ მოწმეები არიან, ყველა იქ ვინც დარჩა ქართული, ქართველია, იმიტომ რომ ქართული ანბანი დაიცვა. და ქართული ანბანი არის დასაცავი. რატომ არის დასაცავი? ის კი არა რომ დასაცავია, ეხლა ეს რაც გვაქვს, არა, ის რაც დაგვიხიეს, ის არის აღსადგენი. რა დაგვიხიეს? 5 ასობგერა წაგვართვეს, 5 უმნიშვნელოვანესი ასობგერა, რომელიც კარებში შეყავხარ და გამოყავხარ, რომელსაც ოთაღებში შეყავხარ და გამოყავხარ. ოთაღი რა არის?
ai magaz meria gheșnit. Vin cici tu cu iman imadamian epma auzile zalien sastrapot unda șeucribot sidonis greba. Anu nahet sidonis greba aris șeni donis greba. Si aris șen da doni aris uke done. Doni doni ici trațaris. Si doni screbat uașeu crebet șen. Ho? Drum ta icureba nahet drogoruțeria rva asi. Trilioni. Ger. Argonia oro gaiulio amaso. Da, roasi trilion ger gaviuli tu echla esport ali gaușut helidan. Echa port ali raris. Port al sezahian isini vinț pares ort ali. Ort ali megoprebo aris situa romelic gamartulia. Vici ro gaugibrat sau probima da mi-a nebistui și sa ger aris mit, ma gram momis minete, roca gagax nebat, gagax nebat e situa. Ort ali, romelis mokv pares, da arkos mas port ali. Port ali aris aiz adgili, ritic, shedihar da gamodihar da seirnob droeps. Rogor cehla, magalitat, tamarma gaxna ort ali. Tamarma ra ort ali gaxna iceit, an tamari vinaris. Is adamiani vins gaxnis ort alis. Ort ali, romelis gaxani megobrebo, აგიხსნით რას ნიშნავს ორთალის გახსნას. Ის არ არის რომ რაღაცებს რო გატყუებენ, ვიღაც ვიღაცა ჩხიბავები და გიყვებიან რომ აი ეს გადაეკვეთება ერთმანეთს და იქ ის გამოჩდება, ის კაცი და იქ დინოზავრი გამოჩდება და ესენი. Ეგ არ არის ორთალი, მეგობრებო. Ორთალი ხდება ცნობიერებაში. ცნობიერებაში რა ხდება, იცით, მეგობრებო? Როდესაც აი მაგალითად თამარი ხო, თამარ მეფე მე-12 საუკუნეში, ხო? Misi șto, iho, bagrat ion tașnamu mavlopa, misi deda iho, osis carmo matgeneli, ho, tamar mepe, iho, bagrat ion ta, da os tașnamu mavlopis naerti, da ise ganuitar da igi, da ibada da ganuitar da rogoz tamar mepe, ho, rodesat gadakotis erti lebi, ai magal da drogadis trialeps, maies kalendari gaixsenet, zustat egre trialeps droebi, rodesat ragatsa gadakotis erti lebi, ise chajdeba, tamaris monatsemebi, ai magalitat, misi deda, misi mama, zustat im monatsemebit, sheikurebian, rogorc me-12 saukunesh tamaris deda da mama, im genetikit, im monatsemebit, khdebit. Ai isuke, is informație, tu nulovani, gamtari informație, tamarma, romelic, muca merte sau cunoști, dai bada, dai cira, mașin vas se uze gaxna sportali, romelic, tamarma, metormete sau cunoști, gamugzauna mas, nulovani vibrație. Anu raris nulovani vibrație, cit informație, dați erili informație, romelic, agar. Vibrația s-ar gamosems. Dacerili informație bit tu alisma, anu esu cod ghia do alis teoria aris, tu alisi da alisoni da varcoate, tu alisma, alisons, gauza una nulovani informația da alisonma, alisi gashipra, anu dau gauși da alo, alo, imito maris es alo, alo gaixna, debit, cis alo gaixna ehla, anu cis halo ras nishnavs, icit megobrebo, rodesats tamari magalitat es alisi, alisi da alisonis teoria avigot, rodesats alisi ori, alisi pirvels, zustat igive situatsiashi emtkhova, magalitat alisi pirvelis deda da mama iqo esa da es, erti shavi iqo meore tetri da alisonis dedas da mamats erti shavia meore tetri, zustat emtkhova garemoeba, mashin Alisons sheuzlia amoichnos tavisi tavi Alison pirvelshi, Alisshi uprosto, Alisonma sheuzlia Alisshi pirveli amoichnos tavisi tavi. Ase mokhta ekhlats megoprebo. Rodesats Tamar Mepe me-12 saukunidan damikavshida nulovani vibratsiit, tavisi natserebit, tavisi nashromebit, tavisi garegnobit, tavisi qvelaprit. Tavisi informație, bit medami kashida, me amovicani situația, rom emtkhova ertmanets, portali gaixsna.
portali, echla vitru portal simitoro, moparulia z portali, gergerobit, magram. Radgan echla uke ortali gaihsnat hamaris mier. Amasuke dairqua ort ali. Ort ali. Ort ali aris ort oris gmerti. Da ori gmerti შეიძლება იგულისხმოს. Da kidev es kartuli anbanis mihedvit ai im gasaqebshi. Rasats geubnebit rom aris metki or korosis tvali, ai imas tu gaigebt ras nishnos korosis tvali, kho? Ai imis meshveobit uke iqebs amokmedebas. Vici ro ძალიან ძნელია თქვენთვის ეს გასაგებად, რას გიხსნით, მაგრამ ადვილ ენაზე გეტყვით რომ ალისმა ამოიცნო ალისონმა ამოიცნო ალისი და პორტალი გახსნილია. Ინფორმაციები მოდის, იქაჩება, ხვდებით? Ამიტომ არ ვიცოდი რომ თურმე ბერი ნიკოლოზი ამბობდა რომ თამარის ყველა პიროვნება რომელიც მაშინ ცოცხალი იყო ცოცხალია თურმე. Მე მაშინ არ ვიცოდი რომ ამას ამბობდა და ეხლა რადგან გახსნილია პორტალი, ამიტომ მოითხოვა მამამ თამარმა მოიტანოს ბანანი. Ხვდებით? Იმიტომ რომ თამარმა თუ არ მოიტანა ბანანი, პორტალი, ანუ ორთალი ვერ გაიხსნება. Იმიტომ რომ თამარმა უკვე უნდა გამოუშვას ბანი. Ამიტომ წერს რომ არც წმინდანებიო და არც როგორ წერია, ხო, რაღაცა წმინდანები არ იხვჭითო იმისათვისო, რომ ფრჩხილები გამიზარდოთო. Თქვენ გონიათ 800 სიტრილიონს ერთი და იგივეჯერ არ გაივლითო? Ეს რას ნიშნავს? Ახლა ნახე, თუ წმინდანები, ახლა ითვლება რომ თამარი წმინდანია, ხო, და მე თუ ცოცხალი ვარ, ესე იგი წმინდანი ვყოფილვარ, ხო, ესე გამოდის. Ამიტომ წმინდანები ახსენა, წმინდანებიც კი არ იხვჭითო. Ხვდები? Წმინდანებიც კი არ უშვებთ ბანსო. Amitom, tu, ჩვენ, anu, rceult, rceulni arian isini, vins, uke tavis tavi amoicnes, vins uke amcnobierebas mihutnen ras nishnavs ra aris, vins uke visac uke agareshini aimis rom is ras itqvis mero es vtkva da ase shemdeg, is ras itqvis mero vtkva ro Daviti var, an is ras itqvis mero vtkva ro Tamari var, makcnobierebas tu gadaaxta, is uke rceulia itsodet, imito ro shishebs datzlia. Da man tkva rom rasac pikrobs is tkva. Arăvise așa și da, imitom rasat picrops, rasat gulie, ugneba istkva, hmamagla. Ai rogos me uizah iehlara, da, tuki e sadamiane biehla, hmaz aramo igeben, da, viril zarda igeben. Eseigi, vegarmova streptohte, bi da igeteva portali, da, vse, gaușop tchelidan, im șans, srat unda ehla mohtes. Me se gavigera, imitom egriaris, ai meru alisi da alisonis, guiadu alis. Icit ghiadoali vinaris, ho, fizicosi, America și ruaris, ta zan magra ruga kacha. Ghiadoalis, teoria, romovis mine, alisi da alisonis, teoria, meutki egaris, ra, egaris. Imitoro, zuhstat egaris. Ortali gasnilia, me gobrebu, anu, ortali gasnilia. Tu am ortal, șuene, arabi, reptar, gavat, soț, reptar, gamovi, reptar, ce-o acht goma dai uitret. Acht goma dai uitret. Da, გადარჩენაც დაივიწყეთ, იმიტომ რომ ბოლო ჟამია. Ბოლო ჟამს ეხლა აღდგომა თუ არ დაიწყო, შანს გაუშვებთ ხელიდან. Იცი, აი ხო ხედავთ, მე-12 საუკუნეში იყო და რამდენი 800 წლის მერე მოგვეცა ის შანსი, რომ აღდგეს თამარი, ხვდები? Ეხლა დავითიც შესაძლებელია რომ აღდგარიყო, მაგრამ არ დაემთხვა როგორც შანს, ანუ მონაცემები არ დაემთხვა. დავითის დედა და მამა მაგალითად ვერ შეერთდნენ იმ კოდით, რა კოდითაც უნდა შეერთებულიყვნენ, რომ აღდგარიყო დავითი. Ანუ გაცოცხლებულიყო, პორტალი გაიხსნა დავითს. Ან ვახტანგ გორგასალს, ან გიორგის, ან ვიღაცას, ხვდები? Თამარის მონაცემები მოვიდა ეხლა და პორტალი თამარის უნდა გაიხსნას, იმიტომ რომ გახსნილია უკვე. Vins gaigeps, vins ver gaigeps, ver gaigeps. Ubrald beurs esmis da beuri chumat aris, pirmoket ilia, is vins esmit ik visac vela parakebi kholme amutsxo enebze, amutsxo sautsxo enit, is chumat aris, imitoro zala uplebis dakargva arsurs mas. Da sinamdvilashi zala uplebis dakargva
ager ჩვენმა გასაღებმა რაც დამანახა მე ქორის ქოროსის თვალმა დევს პირდაპირ მონაცემებში რომ თამარი ამ საკითხებს განიხილავდა და მე-12 საუკუნეში ზუსტად იგივე თემები იყო გახსნილი რაც ეხლა გაიხსნა ოღონდ მე-12 საუკუნეში იმ თემებს განიხილავდნენ თუ პირველ საუკუნეში ვინ იყვნენ ეგენი ანუ ხდებით თამარი განიხილავდა მე-12 საუკუნეში იმ თემებს თუ ვინ შეიძლება ყოფილიყვნენ ის და მისი წარმომადგენლები პირველ საუკუნეში ანუ შესაძლებელია ყოფილიყვნენ ქრისტეს მოწაფეები და მისი 12 მოციქული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კაიაფა, ნიკოდემოსი, ანა, ვინც ქრისტე აცვა ჯვარს, თავად ქრისტე და ასე შემდეგ, მეგობრებო. იცოდეთ რა, ნებისმიერი თქვენგანი. ნებისმიერი რა სულ ერთია ძალაუფლების დაკარგვა გინდა, არ გინდა თუ აღდგომას არ დაიწყებ, ეხლა ველაპარაკები მე უკვე იმათ პატრიარქს და მის სასტავს სინოდის წევრებს, ვისაც ესმით ეს საკითხი, რასაც ვლაპარაკობ. თუ ნებისმიერ თქვენგანი ამ შანს ხელიდან გაუშვებთ, თქვენ კარგად იცით რაც მოგივათ, მე არ უნდა გითხრათ ეგ, თქვენ იცით რაც მოგივათ. და აწი გეუბნებით რა, ირწმუნეთ ღმერთის და დააყენეთ ყველაფერი თავის ადგილზე. დაუბრუნეთ ყველას ის, რაც ეკუთნის. თქვენ, რაც არ გეკუთნით, თქვენი არ არის და ვერ იქნება. მაგრამ, რაც თქვენ გეკუთნით, ის იქნება თქვენი. დაუბრუნდით მამა ზეციერს. გააქვთ ამის საშუალება ჯერ კიდევ. მე ვიცი, რომ 21-ში იხურება პორტალი. თუ 21-ში პორტალი დაიხურა, მას შემდეგ იმ გადაწყვეტილებით, რასაც თქვენ გააკეთებთ, ისე განვითარდება სიტუაციები. ეხლა თითქოს ჯორჯაძესავით ვლაპარაკობ, ბატონი ჯორჯაძესავით, მაგრამ მე გიმხელთ იმ ყველაფერს, რაც სიტყვაც გაგიმხილეთ, ისიც გითხარით, რომ მე გასწავლით ყველაფერს, რასაც მოისურვებთ თქვენ, თქვენ რასაც მოისურვებთ. თუ ცოცხლები ხართ, გამოჩდება, ცოცხლები მოისურვებენ, მკვდრები აღარ მოისურვებენ, იმიტომ რომ მათთვის ცნობიერება დახურულია უკვე. Da, ეზარებათ და მოიცა რა სიგიჟეებს ლაპარაკობ და ესეთ რაღაცებს იტყვიან, მაგრამ ცოცხლები გაიგებენ. Ამიტომ ყველას გესაუბრებით სინოდის წევრებო. Პატრიარქი უკვე რა პატრიარქს რაღაც შეუძლია კაცო, პატრიარქი გადავდოთ გვერდზე. Სინოდის წევრებო, თქვენ გესაუბრებით, ვინც საქმეს აკეთებთ რა, ნებისმიერო შენ შორენა ხარ თუ ვინც ხარ. Შენ არ გამოიყენებ ამ შანსს. Მკვდარი ხარ. მე მკვდარი არასდროს არ ვიქნები, იმიტომ რომ მე უკვე ცნობიერებაში შევედი, რომ არასდროს არ კვდება ადამიანი. მე არ ვკვდები. მე ვიცი, რომ მე-12 საუკუნეშიც ვიყავი, ეხლაც ვარ და სხვა დროსაც დავიბადები. მაგრამ თქვენ იკითხეთ, თქვენ სინოდის წევრებო, იმათ, ვისაც გეშინიათ სიკვდილის. მე არაფერს შუაში არ ვარ. Არც ძალაუფლება და არც გასაღები მინდა, მე უკვე მაქვს ეს გასაღები, მომეცა ეხლა ეს გასაღები, ხელში მიჭირავს ეს გასაღები, თქვენ უბრალოდ ის ძველი გასაღები გიჭირავთ ხელში, რომელიც თამარს წასტაცეთ, და იმ თამარის ჯვარზე, რომ წერტილია და იქ რო ანტენა არის, ხო? იმას ვერ იყენებთ თქვენ, ვერ იყენებთ სწორედ, იცოდეთ რა? ის სწორედ უნდა გამოიყენოთ. Სწორი მიმართულებით. Არ ვიცი იცით თუ არ იცით, არ ვიცი გაყიდული ხართ თუ არ ხართ გაყიდული, ზუსტად არ ვიცი რა თქვენი სიტუაცია სინოდის წევრებო, მაგრამ მე გეტყვით რა თამარის ჯვარი უნდა გამოიყენოთ სწორად. მართულად. გამართულად. თუ გამართულად არ გამოიყენებთ, ვერც ერთ ინფორმაციას ვერ ჩამოტვირთავთ და ვერც პორტალს ვერ გახსნით და ვერაფერს ვერ გააკეთებთ მაგით. Და ამის ცნობიერება აქვს მხოლოდ იმ სულს, ვინც ეს დაკვეთით გააკეთებინა. Და რატომ გააკეთებინა დაკვეთით, ისიც იმ სულს აქვს ის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც მაშინ ჰქონდა იმ სულს, რომელიც ფლობდა ამ ჯვარს. მე მეც ვეღარაფერს ვერ გეტყვით ისეც, რომ თქვენ არ იცოდეთ, თქვენ ყველაფერი იცით უკვე.
Mi vici ro icit tkuen qvelaperi, magram tkuen ar icit da ver gamoiqenebt imas, ise rogorc saciroa. Da tkuen tu tkueni tavebis sikvdili gindat, ra vici me ar meshinia sikvdilis. Agar meshinia, imtoro me vici rom qoveltvis davibadebi. Da suli ukdamia. Da kaba tsarmavalia, es kaba ai es kaba rats gvatshvia tkuen. Ai ce-mi scheuli rațaris, ho? Escaba, nebismier și-mi scoși ce-i bacht, că zager, gana hatam halma, ahali, ahali da ahali, rom tamarma tauisi scheuli agadgina. Rom tamars, tamaris suns, șesteus is informația, rom tauisi scheuli erti, erci agadginos. Dacide, amas, გაიგებთ მაშინ, როცა თამარის საფლავი გაიხსნება და მისი სხეული იდენტური იქნება გადამკვეთ წერტილთან იმ ადამიანთან, რომელმაც უკვე თავისი თავი აღადგინა. ამიტომ ქვია აღდგომა, მეგობრებო და ხორც შესხმა. ხორც შესხმა ხდება მაშინ, როცა ცნობიერად აცნობიერებ, რომ შენ ყოველთვის იბადები, იბადები, იბადები და ესე წრეზე დავდივართ და დავდივართ და დავდივართ და დავდივართ. Ez tkuen kargat icit sinodis tsevrebo, me amdeni laparaki tkuentan tqvilat dros maharjvinebs, magram im khalkhistvis aris saintereso, vints ekhla mismens es ra informatsiebia. Zogiertvistvis natsnobia, zogiertvistvis utsnobia, zogiertvistvis sasatsiloa, zogiertvistvis sigijia, qvelanairi perspektiva arsebobs am dedamitsaze da ყველანაირი აზრი უნდა იყოს მისაღები, იმიტომ რომ თუ არ მივიღებთ ჩვენ აზრებს, ჩვენ ვეწინააღმდეგებით კანონზომიერებას, სულიწმინდის კანონზომიერებას. სულიწმინდის კანონზომიერება არის ის, რომ მიიღოს, დაიტიოს ყველაფერი. თუ შენ ვერ დაიტევ სხვა აზროვნების ადამიანს, მაშინ შენ ვერ შეუერთდები სულიწმინდას, ვერ დაიტევ გულში უბრალოდ. Და თუ შენ შეძლებ ყველანაირი აზროვნების ადამიანის შენს გულში დატევას, ხო? უბრალოდ დატევას. Იმას კი არა, რომ დაეთანხმო, რომ მართალი ან არ არის მართალი. უბრალოდ, რომ დაიტიო გულში და თქვა, რომ ის ისეთია მისი ნებით. ხვდები? Ეს იქნება უკვე სულიწმინდის მადლის მიღება და სულიწმინდა გადმოეფინება შენზე. Tamarici s-a dat, tamarici s-a plavit. Intuiciurat vici s-a dat, s-aris, tamarici s-a plavit. Magram, ik șesla gerarvici rogoraris. Anu, ik zustatis coordinate, vici s-a dat, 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 video ți mac la YouTube canal ze de și video da și ghizat n-a făt. Ce mi versia tu s-a dat lista mari s-a plăb. Mem goni cola perit cui echla. Vici, vici, mesmis rom, ima ადამიანებისთვის, ვისაც ეს ცნობიერება ჯერ არ გახსნია, რაღაცა ჩინურს საუბრობ ეხლა მე, ხო? Აი ჩინურ ენაზე ვსაუბრობ თითქოს, მაგრამ ეხლა ჩინურ ენაზე თუ ერთი საუბრობს, გიჟია. Თუ 10 საუბრობს, ორი მაინც თუ საუბრობს. Ისინი, ესე იგი, გიჟები არ არიან, მეგობრებო და ჩვენ ბევრი ვართ, ვინც ერთ ენაზე ვსაუბრობთ, ახალ ენაზე დავიწყეთ საუბარი. Წრეზე არა, ნახე, იოტა არის მაღლა, სპირალურად იზრდება. Წრეზე დადის, მაგრამ მიდის მაღლა. Ანუ განვითარებაშია, ხვდები, ერთი და იგივე წრეზე არ დადის. იოტა არის შედიხარ, გადიხარ, შედიხარ, გადიხარ, შედიხარ. Აი, როგორც დნმ-ია, ისე არის აგებული. Ეს დროები რა. Კაბენის მონასტერზე კი. Კაბენის მონასტერი, კაბენის მონასტერი იყო იქ, სადაც თამარის თამარმა მოითხოვა, რომ მ
გაეტარებინა თავისი ბოლო დღეები, ბოლო კვირები და იქ უნდა იყოს თამარის აკლდამაც. ელენე, იცი რას მეუბნები, ახლა შენ იქ არაა წმინდა თამარიო. ესე იგი შენ გცოდნია სად არის წმინდა თამარი და რაღაც მეკითხები ვერ გავიგე. ანუ ხდები ესეთი რაღაცა, იქ არაა და მაშინ შენ თუ იცი, მაშინ მანახე სადაა კაცო, რა ესეთი გამოხტომები არ მიყვარს ხოლმე ადამიანების რა. ჯერ მეკითხები, იციო სადააო და მერე მეკითხები, იქ არააო. ესე იგი შენ თუ იცი, მაშინ მითხარი სადაა პირდაპირ, რაღაც მეკითხები, ხო? იმისი არ იყოს, რა ქვია, ირმასი. თვალი არ დაანახო, ის არ დაანახო, ეს არ დაანახო. რატო, კაცო, რატო მაშინებ, რა გინდა? ესე მუნჯად ყავთ ხალხი დატყვევებული. ესე ხან ვიღაცა იქ ზაქარია, ზაქრო არის, ზაქრო, რომელიც ხალხს აშინებს და იქ პორტალში გაუშვა ხალხი, სადღაც წადიო. ისიც რა ვიცი, ზეგავლენის მოხდენის ქვეშ უნდა და ვეყოლე, რომ ისაო, რა ქვია, რასაც გეტყვი, ის გააკეთეო, ის უნდა უთხრაო. რატო? მეთქი, შენ პირი არ გაქვს, რომ უთხრა შენ თვითონ ხალხს? ლაიფით შეგიძლია ჩართო და ელაპარაკო, რაც გინდა ის. მე რა შუაში ვარ, კაცო? მე რომ შეკვეთებს მიგზავნი რა, ვისა ვარ, დაკვეთილი აგენტი ვარ თუ რა? ის გამოხდა იქიდან, საფრანგეთიდან, ეს არ ელაპარაკო, ის არ ელაპარაკო. ეს ხალხი ცოტა გადატრიალებული აქვთ, ხო? ტვინი ვიღაცა სრულიად უცხოები, მეუბნებიან რა უნდა ვილაპარაკო და რა არა თურმე რა. ანუ თვლიან თავს იმის ღირსად, რომ მე მითხრან და მასწავლონ რა უნდა ვილაპარაკო მე და რა არა. ვინმეს გეუბნებით გირეკავთ ესე პირადში და გეუბნებით, რომ ეხლა ეს ლაიფი ჩაწერე, ის ლაიფი ჩაწერე? ვინმეს გეუბნებით? ანუ ვინმეს ცხოვრებაში ვერევი? ესე მე ვწერ ლაიფს, რა ლაიფსაც წერ და რა ინფორმაციასაც წერ, სრულიად თავისუფალი ადამიანი უნდა მოიწმინოს, უნდა არა. ეს ხალხი რა, აგენტები იმათ გადაიქცა მთელი სამყარო, თუ რა ხდება? ხალხო, ვერ ხდები რა. კი, სპირალზე კი, თუნცა სიტყვა სპირალი ვფიქრობ რაღაც არასწორად ჩაწერეს. სწორი სიტყვები გვაქვს მოსაძემი? ხო, თამარ, მართალი ხარ, ეს სწორი სიტყვებია გასამართი ზუსტად, როდესაც ჩვენ გავაკეთებთ სიდონის კრებას. ანუ სიდონის კრება იქნება, სადაც ხალხი დავსხდებით, გავმართავთ ჩვენ ენას და ვისაუბრებთ გამართული ენით. ჩემთვის აღმოჩენა ხართ, თამო ჯამირაშვილი. მადლობა, თამარ. მადლობა ყველას. მისმინეთ, ძალიან ბევრი ვერსიები არის ადამიანის გონების ასაბნევად გამოშვებული. ძალიან ბევრი ინფორმაციები არის თამარზე, ეს თქვეს, ის თქვეს, რა აღარ მომიყვნენ, რაღაც ღაპრები აღარ მომიყვნენ და საბოლოოდ რა, სულმა იცის სად რა როგორ მოხდა. საბოლოოდ მე გამიცხადებენ მაშინ, როცა დრო იქნება. მე არ ვარ ის ადამიანი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ვიყო, რომ მე დავაძალო ღმერთს, რომ ეხლა სწრაფად გამიმხილე, არც მჩხიბავობით და არც სხვა ხერხებით. მე არ მსურს, რომ ღმერთი შევაწუხო იმისთვის, რომ ეხლა ეს გამომიგზავნე და ეს ინფორმაცია და ეს ჩავეძიო და ის ჩავეძიო. რას საჭიროა, იმას მიმხელენ, როცა საჭიროა მაშინ. ანუ ღმერთის ნებაზე უნდა ვიაროთ და არა ჩვენს ნებაზე. გვითხრა ეს ენოქმა, რისთვისაც დასაჯა ხალხი ღმერთმა ნოეს დროს, რო თავის ნებაზე დაიწყეს სიარული, იქ დაიწყეს იქ წერა. ეხლა ეს გასაღები რო გითხარით, ქოროსის თვალი, ქოროსის თვალი აიღეს, დადეს და დაიწყეს თავის ნებაზე წერა. ეხლა რაც ხდება რა მასონების სამყაროში, რასაც უნდა იმას ჩაწერენ და გააკეთებინებენ. ეს არ არის ღმერთის ნება, ხალხო. ღმერთის ნებაზე უნდა ვიაროთ ჩვენ, უნდა ვისწავლოთ, დავემორჩილოთ ღმერთის ნებას. ჩვენ თუ ვიარეთ ჩვენ ნებაზე, ხა მე ჩავწერო და აი, ან ვიჩალიჩო იმაზე, რომ მე გამიმხილეს და მითხრეს მაშინ, რომ ლოგიკურად რომ იაზროვნო, თამარის საფლავი უნდა იყოს იქ, სადაც თამარმა მოითხოვა თავისი ბოლო წლების და წლები რა არის თვეების გატარება. იქ უნდა იყოს ლოგიკურად რომ იაზროვნო და გაცხადებულად, როცა გამახსენებენ სად და როგორ მოხდა,
ეს ძალიან გასაიდუმლოებულად მოხდა. ხილვა მქონდა, რომ მხოლოდ სამმა ან ოთხმა ადამიანმა დაკრძალა თამარი, მე ორი დავინახე. Და ძალიან ჩუმად მოხდა, ძალიან ღამით, ძალიან გასაიდუმლოებულად და ფეხის კრებით. Da, vin raiți, tamari saplavi sadaris, ar ravinari, ar mogat cu unul, tamari saplavi icien sadaris. Es mașin gaihsneba, roca, meuret mosla daitsheba. Manam de ar gaihsneba, tamari saplavi, icio de tra, arice informații, es rovici, tamari saplavi icien sadaris, aricien sadaris, tamari saplavi. Roicio de nen, imas nakuceba de dașlidnen, tamari veragd geboda. Როიცოდნენ მაგათმა თამარის საფლავი სად არის. არიციან, მაგრამ იტყუებიან, რომ ვითომ იციან. ქოროსის თვალში რო ჩაიხედო, აუცილებლად უნდა იცოდე პიწერტილის მნიშვნელობა. ის არსებობის მნიშვნელობა უნდა იცოდე. Ik bevri rame unda itsode kide. Ik unda itsode kartuli anbanis tsori tsera kitva. Ik unda itsode kartuli azroneba. Ik unda kondes kartuli genetika pi. Ik iara da imashi verchai khedav korosis tvalshi verchai khedav svanairat. Korosis tvalshi chakhedva ra goniat ro tvalia sadghatsa da ez chavkhedet da davinakhi qolaperi. Ara is tvali unda shekmna. Ki ar unda korosis tvalshi chakhedva nishnavs ro is tvali shen shekmeni. Shen shekmeni da mihvdi chajda qolaperi ertmanetshi da qolaperi ertmanis da logikurat daemtkhva da azrobrivat da sastsaulebrivat kho kho ai martali khart ama rotsa upali inebebs mashin da amis dromova mashin moinakheba zustad egri ar ima chve ra unda visalot icit ai khla me getqvit Tamaris შეცდომა გამჭვირვალეობა რო დაკარგა, გამჭვირვალეობა რა არის, იცით მეგობრებო? Გამჭვირვალეობა არის, როდესაც შენ შენს სულიწმინდის დონეს მოიპოვებ. Ანუ შენ გახდები გამტარი, გაიწმინდები. Tamarma როდესაც ეს დონი დაკარგა, იმიტომ დაკარგა ეს დონი, რომ მან შეცდომები დაუშვა სწორედ იმაში, რომ თავისი ნებით დაიწყო სიარული. Ესა სიარული რა არის? Მოქმედება თავის ნებაზე. Არა მიენდო იგი ნებასა ღვთისასა, არამედ მიენდო იგი ნებასა თვისასა, ესე მითხრეს ზუსტად, აი ზუსტად ამ სიტყვების. Და შეუსრულა ღმერთმა იგი, რამე თუ არ იყო იგი არ ვნებდა იგი როგორ იყო, რამე თუ არა იყვნენ საქმენი მისნი მის და საზიანოდ. Ანუ იცით როგორ რაღაცა იყო? Თამარს, როდესაც თამარი თამარმა გამჭვირვალეობა დაკარგა, ანუ თავისი სიწმინდეს რაღაცა ტვერი შეეპარა, მაშინვე უკვე მოერია ბოროტი. ბოროტი რა? ეხლა ის კი არა რო ვთქვა რაღაცა კანონზომიერება ესეთია, როდესაც გამჭვირვალე ხარ, შენზე არავის არ აქვს ხელის აღების უფლება, არც უხილავ ძალებს და არც ხინულ ძალებს, ვერაფერს ვერ გიზავენ. Თუ შენ არ დართავ ნებას, აი ამ უხილავ ძალებს და ხილულ ძალებს, რომ რაღაცა გავნონ. Და ნების დართვა არის ის, როდესაც შენ უშვებ შეცდომებს, ანუ მცდარი გზით მიდიხარ. მცდარი გზით სიარული კიდე არის ის, რომ ცოდვაში ხარ. Ცოდვაში კიდე რა არის, როდესაც ღვთის ნებით კი არ დადიხარ, შენი ნებით დადიხარ. ხვდები? Ანუ როდესაც შენი ნებით დაიწყებს იარუს და იქ რაღაცებს დაიწყებ მჩხიბაობას, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სულაც არ გეგონოს ეს ცუდია, შენ გეგონოს, რომ კარგ რაღაცას აკეთებ, მაგრამ შენთვის კარგია, სხვისთვის ცუდია, ხო? თქვა, ანუ ღმერთმა იცის თავისთვის რა უნდა მოხდეს და შენ ღმერთის დონეს ვერ მიაღწევ ვერას. Დაუსაბამოს დონეს ვერ მიაღწევ. Იმიტომ რომ შენ დასაბამ და ყოველთვის დასაბამი გაქვს. დაუსაბამოს ნუ შეედრები და არც უნდა შეადარო თავი. Და შენ თუ დასაბამი გაქვს, ესე იგი შენ ღმერთის დონეს არც უნდა გაიფიქრო თავში, რომ
იქ მოხდერა და დაუსაბამ მოში. Amitom, შენი ნებით, არავითარ შემთხვევაში არ გაგუფლება ადამიანს, რომ დაიწყო შენი ნებით ან წერა, ან კითხვა, ან კიდე რამე საქმის გაკეთება. Თუ კი ეს ძალაუფლება მოქცეს შენ. Თამარი გამოიცადა მე-12 საუკუნეში და ვერ გააჩაბარა ეს გამოცდა. Იმიტომ რომ შუქურვარსკვლავი გაექცა. Ხო, შუქურვარსკვლავზე როგორ მაინტერესებდა ხოლმე ნეტა რას ნიშნავს მეთქი და აგერ გამეცა პასუხი. Შუქურვარსკვლავი გაექცა, ანუ არ დარჩა მასთან. Ანუ დაკარგა ის ძალაუფლება, ხდებით? Ის ძალაუფლება დაკარგა, რომელიც მოპოვებული ჰქონდა. Da, tu, Tamari, am reincarnația și vergai, zim, cam asta, zrați țina ze ceaici, gra și țina ze ceaici, ra, mașin, ți-a la o plebă asta cargaș. Tamari, zali, în carc, să cumim să cate ban bani, are bine, hal, stăți, a, git, rezug, mai și zari, ți-o რომ 40 ასოი ასოიანი ქონდა ხო თამა წარმოიდგინა ნახე როგორ დაგვიხიეს ეს ანბანი რა როგორ გამოგვაცალეს ტვილი ტვინიდან თამარს რაც შეეხება კი ფრაგმენტებად არის განფენილი მე ხილვა მქონდა თამარი კარიბჭის ცვლად იდგა მაშინ არ შემიშვა იქ კარიბჭის იქით Tamari არის განფენილი, ანუ ეხლა წარმოიდგინეთ რომ Tamari თუ ფრაგმენტებად არის განფენილი, ესე იგი რამდენიმე Tamari არსებობს. Მე ვიცი რომ 15 ადამიანის ძალას ვფლობ. Თუ 15 ადამიანის ძალას ვფლობ, ესე იგი მე უკვე 15 ვარ. ხდები? 15 Tamari ერთად არის. Da, დანარჩენი ფრაგმენტები ვისში გაიფინა, ეგ უკვე საპოვნელია, ხდები? Რამდენიმეში არის. Ეხა ვიღაცებისთვის შეიძლება ჩვენ წინ ვსაუბრობთ, მაგრამ ვინც მოვა გონს ის გაიგებს. Ყველაზე ძლიერები ძლი აი ძალაუფლების მოხვეჭა მაგას ქვია, რომ გაძლიერდე შენ თავში ის ფრაგმენტები შემოიზიდო, მოიზიდო, მოიზიდო, გაძლიერდე. Იმიტომ ვიძახი რა, ყველანი უნდა გაერთიანდეთ, თამარებო, უნდა გავერთიანდეთ, დავითებო, უნდა გაერთიანდეთ. Imit ori omi mitis, arame var daviti, arame var daviti. Șenț harda, șenț har. Ori vune dage de tat quad, ragwinda gavigot davitis gan. Razgue sa ubreba davitis suli. Hdevit. Ra informație bzguadzudis. Rasih shiria saci irorom gav martot ena. Ai logic uratia zronet, ra telepons ro gripaut. Tu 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 tu. Gamosems tavis frecvenceps, ho? Signaleps. Tu im signaleps, zustat im donit ჩასტვირავ, ანუ მიაწვდი, შენ უფასოდ შეგიძლია ისაუბრო. Ასევია პორტალები, ორთალები იგივეა. Შენ თუ იმ სიხშირით მიაწვდი ხმას იქ სადღაც ზემოთ, ხო? ისინი დაგიკავშირდებიან. Ამიტომ არის აღსადგენი ყველა ეკლესია, იცოდნენ ძველებმა ჩვენებმა, საიდან მიდიოდა ის ორთალები, სად იყო გახსნილი, საიდან ადიოდა ადვილად ეს სიგნალები რა და რასაც ითხოვდნენ მე ის რო ეძლეოდათ ან არ ეძლეოდათ მაგრამ იქ ადიოდა ხმა ორთალებში ჰალო ჰალოს რო ვიძახით ცის ჰალო იმიტომ ქვია რომ მივაწვდინოთ ხმა იქამდე ამიტომ ჩვენ ზუსტი ჩვენი მიზანი უნდა იყოს აღვადგინოთ ენა გავმართოთ ენა ისე რომ იქ მაღლა მიწვდეს ჩვენი ხმა რა იმიტომ რომ სიტყვის ძალა სინათლის ძალაზე სწრაფია, იცოდეთ რა? იცოდეთ, სიტყვის ძალა არის სინათლის ძალაზე სწრაფი. Ამიტომ თუ შენ სწორი სიტყვა, გამართული სიტყვა პირიდან გამოგაქვს, შეისმინება და ეგრე იტყვი და მოხდება. იტყვი და მოხდება, ხდებით? Მე ვიცი ეგ როგორც ხდება, ანუ მე მქონია ჩემ ცხოვრებაში ესეთი მდგომარეობა, მითქვია და მომხდარა. Ოღონდ ოღონდ ის ადამიანები უნდა იყვნენ დარწმუნებული იმაში, ვინ შენს გარშემო არის. Ვინ შენს გარშემოა და ის გიშლის ხელს, შენ ვეღარ გამტარი, ვეღარ ხდები, ვეღარ გაგაქვს შენი სიტყვა. Მაგრამ გეუბნებით რა, ეს არის შესაძლებელი 100% დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ვიცი ზუსტად ჩემს ცხოვრებაში გამომიცდია ეს, რომ არსებობს ასეთი რა.
Chom ari sahare bashi dacerili, mova dro, rasat zitkuit, da rasat gai picrept, is mohtebao, im tsutsiveo. Magaskuia drostačkare, da echa uko, zogiertistui se zdro uko dačkare buli, rasat gai picrept, is htebao uko. Da, nahe, quela, ur tamar, shenharerti, gagazedek idiari, seti tamari, romelic, მიგზავნით თქვენ კიდე აი ამ დამხმარე იმებს ინფორმაციებს რა ეს ნიშნავს ჩვენ შევიკარით უკვე თამარები ქვია სამივეს ა მეგობრებო წმინდანები თავის თავს თავისივე სახელით აღადგენენ იცოდეთ მაგალითად დავითი თავის თავს დავითად აღადგენს ბოლოჟამს თამარი თავის თავს აღადგენს ბოლოჟამს თამარით სახელით unda imtkhveodes garegnobats unda imtkhveodes amitom aghdgenis protsesi aris is aghadgenen zlebs erts aghadgenen zlebidan aghadgenen erts da mis ukan aghdgebian 1000ni da 10000ni a es mak tsakitkhuli bolo jamtsa da memguni ekha mezineba zaan magrat tsavedi ekha davizinet ro tvalebi mekhujeba Mirom vamob rame sruldeba qolaperi daparuli samqaro daparuli samqaro eg aris zustat is rodesats shen ganitsminde im doneze rotsa shegizla sulitsmindastan kontakti tore sulitsmindastan kontakti ru ar shegizla shen ari sheni ar sheisminebota amitom gaptkhilit ras fikrobt da gaptkhilit ras ambobto amasats gaptkhileben tsmindanebi გაწმენდილი უნდა კონდეს გონება რომ შეისმინოს გონება თორე შენ თუ გაწმენდილი არ გგონება ისეთი რაღაც შეიძლება შეისმინო გაგიელოს რომ მე მაქვს ეს წაკითხული რა თამარზე თამარმა სანამ ეხა საქმროს ეძებდნენ მისას გამოაცხადა შეჯიბრი რა და თამარმა ესეთი რაღაც თქვა რომ ეხლა მე ამას გავუშვებო მიმინოს თუ რაღაც ცხო ფრინველი იყო და ვინც მომიყვანსო იმასო რასაც მთხოვს იმას შევუსრულებო და ეს ერთ-ერთი ხარბეჭიანი ბიჭი გადახტა ამ დინარეში წავიდა მოაქვს ეს რაღა მოყავს ეს ფრინველი და თამარს გაეფიქრა პროსტა რა მხოლოდ გაეფიქრა რომ ეხლა რომ ამან ხელი მთხოვოსო მე უარს ვერ ვეთქვი და ჯობია დაიხრჩოსო და მართლა დაიხრჩო ის ბიჭი და ძალიან ინანა თამარმა რომ ისეთი რაღაც გაიფიქრა ანუ ხდები წმინდანებს უკვე შეუძლიათ რასაც გაიფიქრებენ ის მოხდეს და ამიტომ ფრთხილად უნდა იყოთ ეს მათ უკვე ორთალები აქვთ გახსნილი შედობიანი ღამე ყველას და ეხლა გაგიხსნებათ ყველას თქვენს. მადლობა ყველას. მადლობა მამას, ძეს და სულიწმინდას. დიდება უფალს. ურფონლის. მამაზე ციერს.